How much you want to talk about? How much you want to talk about? How much you want to talk about? მეორე მხარე თქვენი სახელი? ფატი უზარაშვილი. ფატი უზარაშვილი, წარმოადგინე ეს დოკუმენტი. კი. მაგრამ როდინდელი შეძენია? არის ეხლა. ხომ არა, მე გეკითხებით ხომ მას მაგის უფლება რომ შევეკითხო. არის 20 წელი. არის. მეორე მხარე თქვენი სახელი? ფატი უზარაშვილი. ფატი უზარაშვილი, წარმოადგინე ეს დოკუმენტი. კი. მაგრამ როდინდელი შეძენია? არის ეხლა. ხომ არა, მე გეკითხებით ხომ მას მაგის უფლება რომ შევეკითხო. არის 20 წელი აბინაში მცხოვრობ. ჩვენს ინტერესებს თუ იცავს რაიმე კანონი, ისეთი თუ არის გამოსული, რომ ყველანაირად დაჩაგრული ქალი რომ არ მაგით რომ არის ისარგებლოს ადამიანმა, ხო? რითი? რა, რითი? მოცემულ შემთხვევაში ჩვენ მოსული ვართ ამ საქმეს. ვიცი, მე რისკისაც ვარ მოსული და ვიცი კანონის რო თქვენ მხარეს ამ მოკიდებს ამას. ძალის გამ თქვენს მხარეს მეთქი. ძალის გამოყენებით ადგებით ყველაფერს და გაიტანთ დაღვით, მაგრამ იმას მე რა მოყვება? ესეც ხომ დავიფიქროთ, ხომ შეიძლება რომ რაღაც ისეთი მოახერხოთ, რომ მე შეიძლება მანამდეც დავცალო ეს ბინა და გადავიდე, მაგრამ მე მას ხომ არ თქო დინამიკი და მეთქი. მე თქო უკვე ვისაც ევალება მაგიდან. რა იქნება ასეთი უსაშველო? ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის და პოლიციის გადასაწყვეტი. ეს უნდა შეთანხმება უნდა. მე მანდომეს თქვენთან ერთად მოვალ ხალი მეუბნება 31-იან დღის შემდეგ მოვალ დავილაპარაკეთო. რაღაცა იმეც მისახავს ის მგონია რომ რაღაცა საერთო ენას გამომნახავ რომ ცოტა ხანი სანამ საცხოვრებელი მექნება მანამ გავშორდები მეთქი. ბატონო გაბატონო ხო იყავით წინა ახლა როცა საქმე ბინა იყო ფინტირაიას და დამთავრდა მორიგები ხო პლუს ამას ამ ქალბატონს თელი ახლის განმავლობაში თელი ნახევარი წელია შეტანილია საჩივარი პროკურატურაში ანუ პროკურატურაში პოლიციაში ხო ორივე განგონდა დავობს ეჭობს რომ საქმე აქვს რაღაც თაღლითობას მოტყუების გზით ბინის მითვისებას რა საკეთებდა მთელი ახლის განმავლობაში პოლიცია ანუ რატომ არ დადგა საკითხი ესე რომ არის სხვა ვიღაცა თაღლითი თუ ეს ქალბატონი ტყუის და ეს ქალბატონია
თქვენ ნამდვილად გამოსასახლებენ. მით უფრო თქვენს დარწმუნდით ამ ბინას, ხან ერთი ადამიანი გადაიფორმებს, მე გაახსენდება კინტირა ეცნების წევრია და შეეშინდება. მე ეს აკეთო ჟურნალისტებს, რომ იცი რა არის კი ბატონო, არ არის ჩემი ეს ბინა და არა ფანტაზია, რა მე რა პიჟრაგი აიჩემე. შენ ჩემს საფრთხეს რატო ეხება? წარმოგდგა სამართალდამცავ უწყებას. ადამიანს ახლიდან ასახლეთ, ადამიანი ამბობს თელ ერთი წელი, რომ თაღლი თობას აქვს ადგილი, ითხოვს გამოძიებას, ითხოვს. სხვა სხვა არა, თქვენ კიდევ გამოძიებას არ იძიებთ საქმეს და მხოლოდ მოდიხართ იმ დროს და დინდა არ გინდა გაასახლებულოთ ეს ადამიანი. და ამბობთ, რომ აი ქონდა აღვასრულო კანონიო. აქ მესმის რომ აღსრულებთ კანონს და ნამდვილად კარგად იქცევით, მაგრამ ისიც ხო თქვენი მოვალეობაა, რომ საქმე გამოიძიოთ ბოლომდე. კი ბატონო. კარგი, გითხეთ ხო? კი ბატონო, მოხვედით თქვენ, მოიტანეთ განცხადება. ეს განცხადება გადაეწერა გამომძიებელს და ამ ფაქტზეც თქვენი განცხადების საფუძველზე ამ ფაქტი დაიწყო გამოძიება. ძიება რომ ბოლომდე მისულიყო, იქ გამოჩნდებოდა ვინ იყო მართალი, მე ვიყავი თუ ეს პიროვნება. ამ პიროვნებებმა, აქ ერთი პიროვნება არ არის ჩართული. ამ პიროვნებებმა ისარგებლებ ჩემი მდგომარეობით, იმით რომ მე ვერც ვერყვეოდი, ვერც თითქოს ვერც კანონში დაუცველი რომ ვიყავი და ისარგებლეს იმით რომ ყველა ინფორმაცია ჩემგან მოიძიეს. მე რომ არანაირი საბუთები არ მქონდა ამ ბინაზე და მქონდა ამ ადამიანთან რახან ის ჩემი მეუღლის მეგობარი იყო, სიტყვიერი მოლაპარაკება და თანხა ისე მქონდა გადახდილი, მაგრამ მოწმები ესწრებოდა ამ თანხის გადაცემას, მაგრამ ყველა მოწმე დაკითხული არის. ისე არ არის, რომ დაუკითხავად არის და მოწმების ჩვენება არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ რატომღაც მოწმების ჩვენებას არ დაექვემდებარე პოლიცია, პროკურატურაში დღემდის დევს ჩემი საქმე არც იხურება, არც მიმდინარეობს. რამდენჯერ ვიკითხე, მითხრეს, რომ ძიებაში მიდის, ძიებაში მიდის. შენ გადაიფორმა ის ადამიანი როგორღაც დაითანხმეს, არ მაინტერესებს მე მოტყუებით იყო თუ რითი იყო, გადმოაგზავნიეს მინდობილობა იმით, რომ ბინას დაეუფლებოდნენ და გაყიდდნენ თავისი პრობლემების მოსაგვარებლად და გამწირეს მე. გადმოაგზავნინა ავთო ესაკიამ ილინს მინდობილობა. შემდეგ ეს მინდობილობაში აშკარად წერია, მითითებული არის, რომ უგზავნიდა ავთო ესაკიას მინდობილობა სამწლიანი გარანტიით. 3 წლის ვადაში თუ ის ბინას გაუყიდდა და თანხა დაუჯდებოდა ანგარიშზე, მაშინ ბინას გადაუფორმდა კანონიერ ყიდვას, მაგრამ ამათმა, როგორც კი მინდობილობა აიღეს ხელთ, უცებ ადგა ავთო ესაკიამ და გადაუფორმა თავის მეუღლეს ბინას.